არის ის რომ ვერ დაარღვევენ ვინც არ უნდა ჩასვან ციხეში რა რაოდენობითაც არ უნდა ჩაქსვან ამ ტალღის გაჩერება უკვე შეუძლებელი და მესამე აი გიგი რო ციხეში წავა კიდე ერთი სტიმული იქნება იმისათვის რომ ყველა ოპოზიციური პარტია მაგიდასთან დაჯდეს შეთახდეს ერთობლივ მოქმედებაზე არ დაუყენონ ერთმანეთს კანდიდატები და ვინც ამას გააკეთებს ოლიგარქიული რეჟიმის ნაწილი იქნება აუცილებლად გაგხევთ ნაკერავზე ვინც არ უნდა ჩასვათ ციხეში.